γιατί τρεις αργάς ακοτρέμπολοι, τρεις, ότι δεν τσχράτε μπερουάλι, να κοιάνει τσελιτσάδι, τα αμ τρεις σωστάτ αρνίσνευα, ισουιατί τα βατεπέβης, μκόνε, βαουσέβης, τκομαρεόβα. Ισουιατί τα βατεπέβη, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრია, ათასობით არის, მაგრამ ყველაზე ხშირი არის მაინც ჰემოფილია, მუკოვისციდოზი, დაუნ სინდრომი, არის თალასემია, სპინა ბიფიდა, უამრავი კრონის დაავადება, ადისონის დაავადება, სხვადასხვა დიაბეტის ფორმა, ფენილკეტონურია, ძალიან ბევრი დაავადებაა და უნდა კონდეს ქვეყანაში, უნდა ხავდეს ექსპერტები, ვინც იცის დიაგნოზი როგორ კეთდება, გენეტიკური ტესტები უნდა გაკეთდეს თვითონ საქართველოში, იმიტომ რომ შვეთი დაავადებები 80% არის გენეტიკური წარმოშობით. Да, мэри, რა თქმა უნდა, როცა დიაგნოსტიკა უკვე ადგილზეა და ვიცით რომელ დაავადებასთან, რომელ დარღვევასთან გვაქვს საქმე, მერე უკვე მალე უნდა დაიცხოს მკურნალობა. ხანდახან ეს არის სპეციალური კვება, სპეციალური ვარჯიშები, რეაბილიტაციო. ეს არის ხშირი მონიტორინგი, ანუ სულ უნდა იყოს ეს ბავშვი 12 მეხურეობის ქვეშ. Да, машина აქვს დიდი შანსი რომ იყოს ინტეგრირებული საზოგადოებაში და ასევე რომ კონდეს სრულფასოვანი და დიდხანს სიცოცხლე. რაც ჩვენ უფრო მივაქცევთ ყურადღებას შეიძლება დაავადების მქონე ბავშვების საკითხს, რაც უფრო მეტი შანსი გვექნება რომ ეს ბავშვები ძალიან ძიმეთ არ დაავადდება. იქნება უფრო მსუბუქად მიმდინარე დაავადება, უფრო მეტი შანსი აქვს, რომ სრულფასოვანი ცხოვრება იცხოვროს და, რა თქმა უნდა, ნაკლებად ბავშვიც დაიღუპება, როცა დიაგნოსტიკა და მკურნალობა სათანადოა, როგორიც არის აი ამ ქვეყნებში, სადაც ახლა ვართ, ბელგიაში და სხვა ქვეყნებში. ჩვენ გვაქვს შანსი, რომ გავწევრიანდეთ აი ამ ორგანიზაციაში, ისი მოწყობილი არის დღევანდელი შეხვედრა და დღევანდელი საქველმოქმედო ბახშამი საღამოს იქნება, სადაც არის ჰერმან ვან რომპე, ის ბელგიელი ევრო საბჭოს თავმჯდომარე, არის ესე ვთქვათ პრეზიდენტი გალადენერის, მე პატრონაჟი მთხოვს, ეს არის დიდი პატივი და ეს საღამოს კიდე შეხვდებით და ვისაუბრებთ ევროპის დონეზე, რა შეიძლება გავაკეთოთ აი ამ ისუათი დაავადებების თემის ირგვლივ.